სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის მე-9 კვირა სულთმოფენობიდან და წავიკითხეთ სახარება მათე მახარებლის, სადაც მოთხრობილია ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სასწაული მაცხოვრისა და იმდენად მნიშვნელოვანია ეს სახარების ეს ნაწილი, ეს მოქმედება მაცხოვრისა, ის არის აღწერილი 4 სახარებაში, სხვადასხვანაირად, მაგრამ მაინც არის აღწერილი. და თუ თქვა დავეყნობით ერთ-ერთ კვლევას, რომელიც ამერიკელმა მართლმადიდებელმა მეცნიერმა ჩაატარა ებრაული ტექსტების გაშიფვრისა, სწორედ ეს მოვლენაა ცენტრალური მოვლენა სახარებაში და ამის ირგვლივ ტრიალებს შემდეგ სხვა დანარჩენი მოვლენები. ესე ამბობს ის და ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან როგორც ის ამტკიცებს, ებრაულ ტექსტის გადმოცემისა, შინაარსის გადმოცემისას, არსი კვანძის გახსნისა არა ბოლოსკენ მოდის ნაწარმოებისა, არამედ შუაში და შემდეგ იშლება მარცხნივ და მარჯვნივ ორივე მხარეს. ესეთია მისი აზრი, მაგრამ მართლაც ესეა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ წავიკითხეთ ჩვენ მაცხოვრისა, თითქოს რაღაც ბუნებრივი რამე ხდება, ზებუნებრივიც და მაცხოვრისგან გასაკვირი შეიძლება არაფერი არ იყოს ამაში, მაგრამ ეს ტექსტი არის უამრავი სიმბოლიკით, შინაარსით და სიღრმით და დატვირთული და ძალიან მნიშვნელოვანია მასზე დაფიქრება, გაანალიზება, გააზრება და მერე ცხოვრებაში გატარება. ესე ტექსტი არის შემდეგში, რომ იმის შემდეგ ქრონოლოგიურად, როგორც წინა კვირას მოვყევით ისტორია დაპურებისა, ესე იგი 5000 კაცის, ამის შემდგომ ის განეშორება, ლოცულობს, ხოლო მოციქულებს უბრძანებს, რომ ესე იგი შევიდნენ ნავში და გადაცურონ ეს ტბა, რომელთანაც სიახლოვეს ისინი იმყოფებოდნენ. მოციქულებიც მართლაც ესე აკეთებენ, მაგრამ აქ მთავარი არის ის, რომ ის უბრძანებს ამის გაკეთებას და მისგან კატეგორიულად მოითხოვს მოციქულებისგან, რომ წავიდნენ ისინი და დატოვონ ისინი მარტო, ვინაიდან ლოცულობს და მნიშვნელობაც ის არის, რომ მოციქულები ამ ხრივ, ესე იგი, აბსოლუტ გაშორება მაცხოვრისგან. იმდენად დიდი სიხარულია მასთან ყოფნა, რომ თუ არა მაცხოვრის მოთხოვნა მკაცრი, ისინი ვერ ტოვებენ მას. ეს საგულისხმო რამ არის და მნიშვნელოვანი, რომ ასე არ უნდათ მის გარეშე უკვე ცხოვრება, ისე არის. მაგრამ ამას მოითხოვს მაცხოვარი, ალბათ ზეგანგებულებით იმის გამო, რომ შემდეგ ის რაც მოხდა ამის შემდგომად, ამ სიტყვების შემდგომად. და შესულები არიან რაღაც შუა წელზე ტბის, როცა ამოვარდება ხელვა, ეშინიათ დანთქმის მოციქულებს, უცნაური ხელვა იცის ამ მხარეში და არ არის ახლა ეს დიდი რაღაც საოცარ არც ზღვა და არც ოკეანე, მით უმეტეს, მაგრამ ბევრი ესე იგი ნავი და ჩაუძირავს და დაუნთქიან. ასე რომ მოციქულებს ეშინიათ. მაგრამ ხედავენ უფრო მეტ საშიშროებას და შიშს მოუგრის უფრო მეტი რამ, ვიდრე ვთქვათ ბუნებრივი ესე იგი სტიქია, მაშინ როცა დაინახავენ მათგან მომავალ მაცხოვარს და ჯერ როგორც მოციქული აღწერს, გონიათ რაიმე სული, მოჩვენება, მაგრამ შემდეგ ამოიცნობენ მასში მაცხოვარს. ეს მაცხოვრის ამოცნობა ყოველთვის დიდ სიხარულს იწვევს მოციქულებში, იმიტომ რომ როცა ხედავენ მას, იციან, რომ ხსნა და დახმარება გარდაუვალია.
წარმოუდგენელია ამის გარეშე მაცხოვრის მოქმედება სხვანაირი და ამიტომაც მაინც შიში იპყრობთ რომ ეს რეალობა თუ რაიმე ლანდება და ჩვენება და მაცხოვარი ეუბნება ესეთ სიტყვებს კადნიერ იქმენით მე ვარ ნუ გეშინი ძალიან სერიოზული სიტყვებია განსაკუთრებით იქ როცა ამბობს მე ვარ პირველ რიგში კადნიერ იქმენით ეს ნიშნავს რომ ძველ ქართულად კადნიერ თანამედროვე ქართულში სითამამეს ნიშნავს თამამად იყავით ანუ არ შეგეშინეს და მე ვარ ეს არის ჩვენთვის ძალიან მარტივი სიტყვებია რომელსაც ხშირად ვიმეორებ და არაფერი ამაში გასაკვირი არ არის მაგრამ ებრაელებისთვის ეს საოცარი ფორმულირებაა ღმრთისა ესე მე ვარ ის ეგოემი ბერძნულად ხოლო იახვე ესე იგი ებრაულად ეს ის ფორმულირება ღმრთისა რომლითაც ღმერთმა უწოდა საკუთარ თავს როცა მოსე ქორების მთაზე შეხვდა რა ღმერთს სთხოვა მას სახელი გაეგო მისი მოსეს უნდოდა მისი სახელის გაგება ეს შორს რო წავიდეთ ეგვიპტური რელიგიური აზროვნებიდან რომ სახელის გაგება ფლობის სახე იყო ძველ ეგვიპტურ რელიგიაში და მოსეს სწორედ ეგვიპტეში იზრდებოდა და შეიძლება რომ რაღაც ნაწილით ეს იდეაც იყოს ამაში რომ სახელის გაგება ნიშნავს რომ იცი არსი ამ არსებისა მოსესგან ესეთი სიტყვების ესეთი კითხვის და ესეთი თხოვნის გაანალიზება რომ მოახდინოთ ხოლო ღვთისაგან იყო ეს სიტყვები რომ მე ვარ ის ვინც ვარ ნუ ეგოემი იმას ნიშნავს მე ვარ მყოფი მე ვარ არსება ანუ ქართულში მეც ვარ ყველა ადამიანი მყოფობს და არსებობს მაგრამ ეს არის ისეთი ფორმულირება ისეთი სიტყვა რომელიც სხვაგან ესე იგი საყველპურო სიტყვებში ურთიერთობებში უბრალო ურთიერთობებში ან ადამიანური ან ლიტერატურულ ურთიერთობაშიც არ გამოიხატებოდა ეს მხოლოდ ღმერთს მიაკუთვნებდნენ ამ სიტყვას მყოფი აი როგორც ეს ებრაულად იახვეა ეს მყოფი ხო ეს იახვეს იმდენად მნიშვნელოვანი სიტყვა იყო ეს ებრაელებისთვის რომ მსახურების დროს ტაძარშიც კი წელიწადში ერთხელ წარმოითქმევოდა ეს სიტყვა მღვდელმთავრის მიერ ამიტომაც დღემდე ზუსტი სიტყვის ესე იგი წარმოთქმის ზუსტი ფორმა არ ვიცი დღემდე იმიტომ რომ ებრაელები წერენ ხმოვნების გარეშე ჩაწერილია მხოლოდ თანხმოვნები და ეს ხმოვნები როგორ ლაგდებოდა ეს დაკარგულია ვინაიდან იმდენად იშვიათად იხმარებოდა ეს სიტყვა რომ შემდეგ უკვე როცა ებრაელები გაანდევნეს იერუსალიმიდან დაიკარგა მისი სწორი წარმოთქმის იეჰოვა იახვე აი მნიშვნელობა არ აქვს ერთი არსია ყველას მაგრამ მაინც წარმოთქმის ზუსტი ფორმა არავინ არ იცის არც თვითონ ებრაელები მოკლედ აი სწორედ ამ სიტყვას ხმარობს მაცხოვარი როცა ეუბნება მე ვარ და აქვე პარალელები აუცილებლად უნდა გავავლოთ რაღაც სახარების ბოლოსკენ როცა მოდიან ფარისევლები და ესე იგი ლეგიონი რომლებმაც უნდა შეიპყრათ მაცხოვარი ესე იგი გეცემანის ბაღში და იქაც ხო გვახსოვს რომ მაცხოვართან მიდიან და ეუბნებიან მაცხოვარი ეუბნება ვის ეძიებთ რისთვის მოსულხარ იესოს ვეძიებთ ნაზარეველს აი სწორედ იქ ეუბნება მაცხოვარი მე ვარ და უცნაურია ჩვენთვის გაგრძელება ამისა რომ ეს ჯარისკაცები დავარდებიან პირქვე უგუნურად და გაოგნებულები არიან და მე ისევ წამოდგებიან ისევ ეკითხებიან და ამას სამჯერ იმეორებენ და გაოგებარია როცა არ ვიცით ჩვენ აი ესე კარგად რომ ეს სიტყვა რას ნიშნავს
მათთვის, ხო, რაც ნიშნავდა ეს სიტყვა მათთვის, ხო? მათი მოქმედება არის გასაკვირი, მაგრამ რატო უნდა მე ვარ რომ ეთქვი, რატო უნდა დაეცეს ახლა ჯარისკაცი და რატო უნდა გაოგნებული იყოს და გასული წყობრიდან გამოსული, ხო? იმიტომ რომ აი სწორედ ეს სიტყვა მხოლოდ იხმარებოდა ღვთის აღსანიშნავად, რომელიც აღსნიშნავდა არსებობას, რომელიც არის მისი ბუნება. ჩვენ რომ ვარსებობთ, ეს არის საწყისი და სასრული, ხო? იმიტომ რომ არსებობა არის ქმნილების, რომელმაც დაიწყო და გაგრძელდა, მაგრამ ყოფობა და ყოფიერება, არსება, ჭეშმარიტი არსება არის ის, რომელიც არსებობდა და იარსებებს. ის, რომელსაც არ აქვს საწყისი და არ აქვს და რომელიც არის უსასრულო, რომელსაც ეს გონებრივი საზღვრებით ვერ განსაზღვრათ. და აი ამ სიტყვის ხმარება თავის მიმართ პირდაპირ აჩვენებდა მოციქულებსაც და სხვებსაც, როცა ამას ხმარობდა იმას, რომ მისი წარმომავლობა არის ღვთაებრივი, რომ ეს არის ღმერთი განკაცებული. და ამიტომაც მოციქულები გაოგნებულები არიან და როცა მაცხოვარი შემოვა, ესე იგი ამოვა ნავზე, ისინი თაყვანის სემენ მას და ეთქვიან ჭეშმარიტად ძეღმრთისახარ შენ. ხო? ესე იგი ისინი აღიარებენ მის ღვთაებრივ ბუნებას. თუმცა მანამდე ამის შემხედრე პეტრე როგორც ნამდვილი ესე გულანთებული მოციქულთაგანი, იმიტომ რომ ის ასაკითაც უფროსი იყო და ემოციურადაც აღმატებული იყო სხვა მოციქულებზე, პირველად ის აკეთებს ყველას გასაკეთებელს და აქაც მაცხოვარს ეუბნება, რომ მოვალ შენთან უფალო, ანუ უნდა მასთან მიახლება. იმიტომ რომ ის წყალზე მოდის და ამისთვის ესე იგი პეტრესაც აქვს წადილი, რომ მიახლოს უფალს. და ნების დართვის შემდეგ ის იწყებს ამ წყალზე სვლას, მაგრამ როცა შეხედავს, რომ ეს არის აღელვებული ტბა, რომელიცაც შიშის მონგრელია ეს სურათი და ხედავს, რომ თვითონ რაღაც სასწაულებრივად ადის წყალზე, რომელიც ბუნებრივად არ უნდა მოხდეს, ანუ როცა მას გონება ჩაერთვება იქ, სადაც წმენა გაჩერდება და წმენაზე იმძლავრებს გონება, რაციო, ხო? იწყებს პეტრეს თანთქმას წყალში და იწყებს დახრჩობას და თხოვს მაცხოვარს მიშველე მიხსენი. ესე იგი უცნაურია პეტრესგან მიხსენი მიშველე, ვინაიდან გვერდზე აქვს იქვე ნავი და მეორეს მხრივ თვითონ პეტრე არის მეთევზე. ახლა მეთევზის საოცარი ცურვა ეწოდინებოდა, იმიტომ რომ ბავშვობიდან ესე იგი ამ ტბაზე იმყოფებოდა და თევზაობდა და ესე მეთევზეობა მოყვებოდა წინაპრებით მას და შთამომავლობით გადაეცემოდა იმ დროს პროფესიები და წარმოუდგენელია მეთევზეს საოცარი ცურვა არ ცოდნოდა და რაღაცა შეშინებოდა რაღაც წყალში ჩავარდის მისთან ერთად, რომ ნავი იყო იქვე და მოციქულები იქვე იყვნენ და შეეძლოთ ადვილად ეხსნათ იგი, მაგრამ აქ რაღაცა სხვა ხსნაზე ლაპარაკობს და სხვანაირად იხჩობა. იცით, პეტრე არა რაღაც მიწიერ წყალში ჩახჩობა ეს უბრალოდ, არამედ რაღაც აი ზებუნებრივი დახჩობის მსგავსია, ვინაიდან ესეთი შიში წყლის ამ დროს ამ პროფესიის ადამიანებს როგორც წესი არა აქვთ ხოლმე და მაცხოვარი ეუბნება, რომ რატომ შეორგულდი მცირედ მორწმუნე, მაგიტომაც იხჩობი. ანუ აი მას ეუბნება, რომ სწორედ ადამიანი დადის რწმენით და როგორც კი ორგულება მოდის, როგორი სიტყვა ორგულება დაეჭვება, ხო? დღეს რო თქვა, რატომ დაეჭვდი? რატომ შეორგულდი, ნახე? ესე იგი დაეჭვება თავისთავად ისეთი ტიპის ცოდვა, რომელიც ორგულებას იწვევს ადამიანში, შეორგულებას. ანუ სხვა რაღაცა მოვლენასაც
ამყოფებ იმასთან ერთად, რაზეც შენ ფიქრობ. ხო? შეორგულება რას ნიშნავს? ამას ნიშნავს რა, ორგულება რას ნიშნავს? სიყვარულში, ხო? რაღაც გიყვარს ერთი, მაგრამ გაგიორგულდება და ერთი კი აღარ გიყვარს, გიყვარს ორი და გაგიხო ეს სიყვარული. ამიტომაც ღვთის სიყვარულიც ისევე როგორც მეუღლის სიყვარული, ისევე როგორც სხვა სიყვარული არ შეიძლება ორგულად იყოს, იმიტომ რომ ერთგულებაა ჭეშმარიტი სიყვარული და ჩვენ ზიარების წინ სწორედ ამას ვამბობთ, რომ ერთითა პირითა და ერთითა გულითა გადიდებდე შენ უფალო. აი აქაც შეეჭვება ნიშნავს იმას, რომ მან დაუშვა ის, რომ ესე იგი არამიწიერი რამე ხდებოდა და ეს შეუძლებელია რომ მოხდეს და ამიტომაც ამ ეჭვმა იმძლავრა მასზე და დაეცა ცოდვით, რაც იმას ნიშნავდა, რომ დაინთქა იმ წყალში და მოშორდა ის სარწმუნოებრივი სვლა, რითაც ის დადიოდა სასწაულებრივად აი ამ ზღვაზე. ეს რომ გადმოვიტანოთ თანამედროვე ცხოვრებაში, თქვათ, ეს სიმბოლიკა რო ავიღოთ და ესე სიმბოლურად წარმოვიდგინოთ და მივიღოთ აქედან ჩვენ სარგებელი ყოველდღიურ ცხოვრებაში, შეიძლება ესე დავიდახოთ, რომ თვითონ ზღვა არის ეს ამ ქვეყნიური წუთის სოფელი მორევი, რასაც ჩვეულებრივად ჩვენ ვლაპარაკობთ და რაზეც ჩვენ საერთოდ საუბრობთ და რაც ყოველთვის სიმბოლო იყო აი ამ მიწიერების და წარმავლობის და ესე იგი არა ზეციერი აზროვნებისა, არამედ სრულად დამიწებისა და მგრძნობელობრივი ინსტინქტური სურვილებითი ცხოვრების მიმდევრობის სიმბოლო და გაღწნის საბოლოოდ და ესე იგი დაღუპვის, თანთქმის, ესე იგი. და აი ეკლესია ყოველთვის იყო ხომალდის სიმბოლო არის. დღემდე მისი ფორმაც ხომალდს და კიდობას ღვთისმეტყველო აზრითაც ეკლესიას თვითონ შენობაც ამ წარმოადგენს აი ამ ამოღებას აი ამ მორევიდან და მიწაზე სამოთხის განცდას და ამ წყალზე ამ ხომალდის სვლას, სადაც ისევე როგორც ნოეს კიდობაში ხალხი საბოლოოდ გადარჩება და მივა ესე იგი აღთქმულ ქვეყანამდე, სამოთხემდე, სასუფეველამდე. და ეს სიმბოლოა მართლაც იქაც წარმოიდგინეთ პატარა ხომალდია ნავის სახით, არის მაცხოვარი, სადამდეც უნდა მივიდნენ და პეტრე მოციქული, რომელიც რწმენით იწყებს სვლას და დღევანდელი სახარება ცხოვრებაში მაგას გვასწავლის, რომ რწმენით სიარული ეს არის ესე ბეწვის ხიძე სიარული, ეს ურთულესი გზა არის, როცა შენი გონება ვერ წუდება ბევრ რამეს, არა მარტო შენი, არამედ ზოგადად ადამიანის შემეცნების ეს ნაწილი, როგორიცაა გონიერი ნაწილი, რომლითაც ადამიანის სამყაროს შეიმეცნებს, ამაზე უფრო აღმატებულია წმენდითი ნაწილი, რომლითაც შეიმეცნებს ასევე ადამიანის სამყაროს და ამ წმენის სიარულის გზაზე, ქრისტეს გზაზე ორგულება, შეორგულება არ შეიძლება. ამ წმენის გზაზე არ შეიძლება შეორგულება და ამავე დროს ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს სიარული, იმიტომ რომ ეს სულა მაცხოვარმა დალოცა და უთხრა, რომ ადექი და შემოვედიო ამ ზღვაშიო. ანუ მაცხოვრისგან წარმართულია. ამიტომ შეორგულება არ შეიძლება და წარმოუდგენელია, მაგრამ ეს შიში, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ დღეს აი შიში თქვათ იმისა, რომ არ დაეცე არ შთაინთქე არ წარწყოდე. ხო? არის სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვანაირი. აი მაგალითად მოციქულები როცა თავიდან მაცხოვარი ჯვარს ეცეს, მათ ეშინოდათ ებრაელების, რომ სიკვდილით არ დაესაჯათ, იმიტომ რომ იყვნენ ქრისტიანები. შემდეგ ქრისტიანებს 3 საუკუნე სჯიდნენ, იმიტომ რომ იყვნენ ისინი ქრისტიანები და ეს იყო ადამიანური სიკვდილის შიში, რომლის წინააღმდეგაც
ამბობს მაცხვარი, რომ შიში არ უნდა გქონდეს, შიში უნდა გქონდეს ღვთისა, რომელიც მოგცემს სიბრძნეს, რწმენას და საბოლოოდ გაცხონებს. ეს არის სწორი შიში. დანარჩენი შიში არის ცოდვილობის შიში, ანუ ცოდვილი შიშია, რომელსაც არ აქვს თავისი ბუნება გარდა იმისა, რომ არის ცოდვილი მდგომარეობა, ხო? და მაგრამ არსებობს ადამიანის ცხოვრებაში სხვა ტიპის შიშიც. მაგალითად, შიში იმისა, რომ საზოგადოებრივი ან შენი წრის აზრი იქნება განსხვავებული შენს მიმართ. აი დღეს თუ ადამიანის არ დევნიან სარწმუნოების გამო სიკვდილით არ ჟია, სამაგიეროდ არის სხვა ტიპის, ესე იგი, ბრძოლა, რომ მათ ზემოქმედებენ ისე, რომ ადამიანებისთვის აღარ არის, ესე იგი, მათთვის საშიშია რელიგიური მათი სოფხედელობის ღიად გამოხატვა, რომ მათზე არ თქვან და საზოგადოებრივი აზრი არ შეიცვალოს, როგორც თქვათ, ესე იგი, ფსიბნელის, რაღაც შუა საუკუნეებრივის, რაღაცა 1000 სხვა ეპითეტით და ნაცვალსახელით, რომ არ შეამკობ. და ეს შიში სხვათა შორის იმდენად ძლიერი არის, რომ ბევრი ადამიანი, რომელიც ეკლესიაში დადის, უჭირს საჯაროდ თავისი, ესე იგი, სოფხედელობის გამოხატვა, სწორედ ამ შიშით, რომ ეს ძალიან არამოდურია დღეს და ძალიან არამოდურია დღეს და მისი სტატუსი საზოგადოებაში ძალიან დაიწევს ქვევით. ნუ სტატუსს გულისხმობ და მაცხვარი ამბობს ესეთ რამეს სხვათა შორის სხვა სახარებაში სხვა ადგილას აი ამ შიში ამბობს ესეთ რაღაცა რომელსაც სირცხვილ ვეყო მე აი რომელსაც ცხენოდე ჩემი სახელის წარმოთქვა ხალხის წინაშე ხო მეცა ვარ ცხვილო იგე მამისა ჩემისა წინაშე ანუ და ის არ არის ჩემდა ღირს. აი ის მართლაც აი დღეს არის ესეთი რამ და განსაკუთრებით ახალგაზრდობაში, რომ ახალგაზრდობაში გახადეს არმოდური ეკლესია, რწმენა და ამიტომაც ბევრ ახალგაზრდას, რომელსაც სარწმუნოება არ ამყარი აქვს და უბრალოდ ვერ არის ჯერ ჩამოყალიბებული როგორც ნედლი მცენარე ჩამოყალიბებული არ არის გამაგრებული თავის აზროვნებაში, არ აქვს სწორი კი არა დასრულებული ფასეულობათა სისტემა, აი ესეთი წნეხის მსხვერპლი ხდება, რაც შემდეგ სრულდება იმ ხშირ შემთხვევაში იმით, რომ საერთოდ უგულებელს ყოფენ ეკლესიას, რწმენით აზროვნებას და რელიგიურობას და ხდებიან როგორც ჩვეულებრივად სხვა დანარჩენები მათი მსგავს. ანუ დღეს მინდა რომ ამ შიშზეც არ დაგვავიწყდეს, რომ ესეთ შიში არსებობს, არა მარტო ის შიში რომ რაღაც მოკლავენ, მაგრამ ის შიში რომ შენზე შეეცვლება ვიღაცას აზრი მხოლოდ იმიტომ რომ შენ ქრისტე გიყვარს, ეს შიშიც არსებობს და ძალიან ძლიერია დღეს და თუ რამეა ძლიერი დღეს არის ესეთი შიში. ამიტომაც თუ ვინმეს რაღაცა აქვს მსგავსი რამ შეუძლია მაცხოვრის დღევანდელი სიტყვები გაიხსენოს კადნიერ იქმენით მე ვარ ნუ გეში მაცხოვარი არის და არ უნდა შეგეშინდეს არასდროს ხვალ ფერისვალებაა დღეს ლოცვა გვექნება გლოცავ ღმერთმა ძალა მოგცეთ და ბედნიერება გქონდეს